112-ის შესახებ უნდა ვისაუბროთ გადაცემის ამ ნაწილში. ჩვენთან სტუმრად არიან გიორგი ბიჭაშვილი, შსს სიპის 112-ის დირექტორი, თეა გზირიშვილი, შსს სიპის 112-ის დირექტორის მოადგილე. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ესეთი ზოგადი ინფორმაციით რო დავიწყოთ, რაც მაყურებლისთვის ალბათ სასარგებლო იქნება, რა არის 112, რა სერვისებს აერთიანებს და მე ხანია რაც თავაზობთ მოსახლეობას ამ სერვისებს. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ თქვა რომ საერთოდ ჩვენ თუ გვინდა რომ გავხდეთ ევროპის იმ სრულფერდიანი ოჯახის წევრი, უნდა ქონდეს ქვეყანაში ის შესაბამისი ინსტიტუტები და სამსახურები მაღალი სტანდარტის, რომელსაც ეს ევროპის თუნდაც ის გამოცდილებას შეესაბამება და მოითხოვს კიდეც. უნდა დღეს აი ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოაწერეთ და ამ მიმართულებით ძალიან დიდი მუშაობა მიდის, უბრალოდ სახელმწიფო და მთელი აი სახელმწიფო ორგანოები ჩართული ვართ ამ პროცესში, რომ მაღალი დონის სტანდარტი შეიქმნას. აი ზუსტად გადაუდებელი დახმარება რაც მოიცავს, რომ აი ამ პროცესში კლიენტ რა რგოლებიც ვარ ჩართული 112-დან დაწყებული, ყველა ის უწყებები რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობს ამ პროცესში, ზუსტად ვქმნით იმას, რომ შეიქმნას მაღალი სტანდარტის გადაუდებელი დახმარების, რათა მოქალაქეებს მიეწოდოს უფრო მაღალი და ევროპული გამოცდილების მქონე ესეთი გადაუდებელი დახმარების სერვისი. ზუსტად აი 112 შეიქმნა უკვე არსებობს 3 წელი არის, 3 წლის წინ შეიქმნა და ზუსტად აი ამ თემას ემსახურება, რომ გადაუდებელი დახმარების პროცესში, ანუ პირველი რგოლი, რომელიც ესე რომ ვთქვათ, გადაუდებელი დახმარების ეტაპს მოიცავს, ეს არის ზარის მიღება, შემდეგ ამ ინფორმაციის დამუშავება და გადაცემა შესაბამისი უწყებებისათვის. ზუსტად აი ამ ეტაპზე, როდესაც ჩდება საჭიროება აი მომენტიდან უშუალოდ უკვე შესაბამისი უწყებებისათვის ინფორმაციის ჩართულობით, აი ამ პროცესს მოიცავს მთლიანად ეს ჩვენი აი ამ გადაუდებელი დახმარების ჩვენი როლი. ესე შემიძლია განმარტო. და რაც შეეხება უკვე ინფორმაციის მიწოდებას, ჩვენ ვაწვდით იმ შესაბამის უწყებებს, როგორიც არის ეს საპატრულო პოლიცია, სახანძრო სამაშველო სამსახური და სასწრაფო სამედიცინო სამსახური. და აი მე მინდა თითოეულ აი ამ ეტაპს შევეხოთ. აი პირველი ეტაპი, როდესაც არის საჭიროების გაჩენა, აქ უნდა იცოდეს მოქალაქემ სადარეკოს და რა ასეთი ნომერი არსებობს, რომ მან გამოიყენოს, როცა საჭიროება ამის დაუდგება და აი ესეთი არის ზუსტად, რომ ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით, PR კამპანიას ვახორციელებთ და ზუსტად ეს გადაცემაც ემსახურება იმას, რომ მოქალაქე მიცოდეს როგორ დარეკოს, რა ნომერზე უნდა დარეკოს. შემდეგი ეტაპი არის უკვე რომ ზარის მიღება და ეს უნდა იყოს ძალიან ოპერატიულად და სწრაფად მოხდეს იმ შესაბამის პროგრამის საშუალებით, რომელიც ჩვენ ახლა ვამუშავებთ და უფრო მეტად ხვეწავთ კიდე უფრო მეტად და მოქალაქეს უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა არხი ქონდეს საკომუნიკაციო, არა მხოლოდ ერთი ტელეფონი, არამედ ჩვენ ახლა დავნერგეთ ესეთ სერვისები, როგორიც არის GPS ტრეკერები, მაგალითად დეტექტორების სერვისი, მაგალითად აი ახლა სულ ახალი სერვისი, რაც დაინერგა და რაც მიეწოდა უშუალოდ შესაძლებლობის ქონე პირებს, ეს არის რომ SMS და ვიდეო ზარის სერვისი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და მართლაც სულ რაღაც ევროპის რამდენიმე ქვეყანაში არსებობს ძალიან ესეთ მაღალ დონის სტანდარტით. და აი ამას გვინდა რომ შეესაბამებოდეს ჩვენ. ცოტა მოგვიანებით და უფრო დეტალურად აუხსნათ მაყურებელს. მანამდე მინდა გკითხოთ, რა მემკვიდრეობა დაგხვდათ, რამ განაპირობა ერთიანი სისტემის, ერთიანი მომსახურების სისტემის დანერგვის აუცილებლობა? იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ხშირად პრობლემა იყო, რომ რაღაც გარკვეული ჯგუფების სამსახურები გაუქმდა და ხალხი ამასთან დაკავშირებით წინააღმდეგი იყო ამ ყველაფრის. დიახ, წინააღმდეგობას ესე ვერ ვიტყვირო, წინააღმდეგი იყო ამის ხალხი, უბრალოდ უკმაყოფილო გარკვეულ ეტაპზე, რაღაც რეფორმების ეტაპზე ყოველთვის არის რაღაც გარკვეული ნეგატივი შელევა მოდიოდეს, მაგრამ პირველ რიგში ვიტყვირო, რაი 112-ის უნიკალურობა რა შემდგომარეობს. ეს არის გადაუდებელი დახმარების ერთიანი ნომერი, რომელსაც შეუძლია მოქალაქემ დარიკოს ნებისმიერ შემთხვევაში. ეს არის როდესაც თუნდაც აქვს ან გარიშზე არ აქვს ან არის ესე რომ ვთქვათ შესაბამის დაჭერის, ანუ თუნდაც იყოს რა ქვია კარტა არიძოს ტელეფონში, მას შეუძლია რომ ესე დარიკოს 112-ზე. და ზუსტად ერთიანობა იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანს ხშირად ჭირდებოდა რომ აი დაუშვათ რაღაც შემთხვევა გარკვეული და რეკავდა ის სასტრაფოში, ხო? შემდეგ უკვე ამ ადამიანს უნდა დაერეკა უკვე სახანძროში, შემდეგ უნდა დაერეკა საპატრულოში და ცალ-ცალკე უხდებოდა ყველა ამ უწყებასთან ურთიერთობა და კომუნიკაცია. ანუ ეს რა თქმა უნდა ეს დროს მოითხოვდა, ამით დრო იწელებოდა და დღევანდელ შემთხვევაში
შემთხვევაში ადამიანი რეკავს ერთ უნიკალურ ნომერზე 112-ზე, სადაც მას შეუძლია რომ მოითხოვოს როგორც საპატრულო პოლიციის გამოძახება, გამოიძახოს საპატრულო პოლიცია, ასევე სასწრაფო სამედიცინო სამსახური, ასევე სახანძრო სამსახური და ამით პირიქით უფრო მეტი ხელი შეეწყო იმას, რომ მოქალაქეს უფრო ოპერატიულად დაეხმაროთ და უფრო მეტი ხელშეწყობა მოხდა. თუმცა გარკვეულ ეტაპზე თავიდან, რა თქმა უნდა, ინფორმირებულობა შეიძლება იმდენი არ იყო, როდესაც თავიდან შეიქმნა 112 და დრო ჭირდება ყველაფერს, ხო, რომ მოქალაქე ზუსტად მიაწოდო ინფორმაცია იმ შესახებ, თუ რა სამსახური ეს და რა ოპერაციებს ახორციელებს, მაგრამ დღესდღეობით ეს გარკვეული ნეგატივიც ჩაცხრა, რაც ამოვიდა თავიდან თუნდაც მოქალაქეებისგან და არსებობს ბევრი ადამიანი, რომელიც პირიქით კმაყოფილია ამ სერვისით და უფრო მეტად კიდე ხდება ამ სერვისის დახვეწა. უნდა გითხოთ ამ პროგრამაზე, რომელიც თქვენ ახსენეთ, განსაკუთრებულ საჭიროების მქონე ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რამე გამოცდილებაზე დაყრდნობით გააკეთეთ, რამდენი ხანი დაგჭირდათ, უკვე გაქვთ თუ არა მომართვიანობა ესეთი ადამიანებისგან, საინტერესოა როგორ მიმდინარეობს ეს პროექტი უკვე პრაქტიკაში. გილოც ავტასრულიათ საქართველოს ვოლოცავ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ 112 მუდმივად ორიენტირებულია მომსახურების ეფექტურობის გაზრდაზე და გადაუდებელი დახმარების ნომერთან დაკავშირების სხვადასხვა ალტერნატიული არხების დანერგვაზე. როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, უკვე დაინერგა რამდენიმე არხი და სწორედ ეს პროექტიც არის ამის შემადგენელი ნაწილი, ვინაიდან ეს უფრო უადვილებს ადამიანებს დაუკავშირდნენ 112-ს არამხოლოდ ხმოვანი ზარის საშუალებით, არამედ SMS და ვიდეო ზარის საშუალებით. ამ ეტაპზე სერვისი მხოლოდ ამხოლოდ განკუთვნილია და შეიქმნა ყუდას მინადაქვეითებული პირებისთვის, თუმცა ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ მომავალში ეს გაიხსნას ფართო საზოგადოებისთვის, ვინაიდან ყოველთვის შეიძლება ადამიანი აღმოჩნდეს ისეთ სიტუაციაში, როდესაც არ შეგიძლია ზარის განხორციელება ხმოვანი ზარის, თუმცა არის საშუალება SMS-ი. Ну, ეს უფრო ხშირად ხდება ოჯახური ძალადობის დროს და ტრაფიკინგის მსხვერპლი ადამიანების მხრიდან. როგორ უნდა გამოაგზავნონ SMS-ი ან ვიდეო ზარით, როგორ უნდა დაგიკავშირდნენ ეს სერვისი? სარგებლობა უფასოა, თუმცა სავალდებულოა წინასწარი რეგისტრაცია, რომელიც შესაძლებელია 112-ის ოფიციალურ ვებგვერდზე www.112.g და მე ვისარგებლობა შემთხვევით და მოუწოდებ საზოგადოებას, რომ თუკი თქვენ მიგიწვდებათ ხმა და იცნობთ ყუდას მინადაქვეითებულ ადამიანებს, გადასცეთ და აცნობოთ, რომ შექმნილი არის ასეთი სერვისი, რომ მათ უკვე დამოუკიდებლად შეუძლიათ უწოდომა გადაუდებელი დახმარების ნომერზე და გაიარონ რეგისტრაცია. პროექტი ხორციელდება გაეროს განვითარების პროგრამა UNDP-ის. რეგისტრაცია რას გულისხმობს ესეც, რომ აუხსნათ, ალბათ საინტერესო. 112-ის ოფიციალურ ვებგვერდზე, შემდეგ გადადიან, იქ არის რეგისტრაცია მოცემული, ბლანკი და არის ძალიან მარტივი პირადი ინფორმაცია, სახელი, გვარი, აუცილებელია მობილური ტელეფონის ნომრის მითითება და უნდა მოინიშნოს, რომელი სერვისით სარგებლობას სურთ, მხოლოდ SMS-ი თუ ორივე ერთად, SMS-ი და ვიდეო ზარი. ეს ალბათ იმიტომ, რომ მხოლოდ მცირე ჯგუფზე არის გათვლილი ეს სერვისი. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით არის მხოლოდ და მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. ვიდეოზე არის განსახორციელებლად აუცილებელია, რომ გქონდეთ ინტერნეტი, Skype-ის საშუალებით ხდება. აღნიშნავ, რომ ჩვენ თავდაპირველად ფიქრობდით მხოლოდ და მხოლოდ მოკლე ტექსტურ შეტყობინებას. რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავატარეთ მოკვლევა, შევისწავლეთ სხვადასხვა ევროპის ქვეყნებში, სადაც უკვე აპრობირებული არის და მრავალწლიანი გამოცდილება აქვს აღნიშნული სერვისი ეს სარგებლობასთვის. ასევე შედგა ვიზიტი ირლანდიაში და აი ამ ქვეყნებში უფრო გაამართლა მოკლე ტექსტურმა შეტყობინებამ. ვიდეო ზარი მაგათაც შვედეთში წლის განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ ორი ვიდეო ზარი დაფიქსირდა. თუმცა ამ პროექტის უნიკალურობა იყო ისიც, რომ მთელი ეს პერიოდი სექტემბრიდან გასული წლის სექტემბერში დაიწყეთ ჩვენ ამ პროექტზე მუშაობა, ამ ხნის განმავლობაში ძალიან აქტიურად იყვნენ ეს მოქალაქეები, უშუალოდ ყუდას მინადაქვეითებული პირები, ჩართულები, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი საქართველოს ყუთა კავშირს, ძალიან აქტიური მხარდაჭერა და დახმარება იყო მათი მხრიდან და აი ამ ადამიანების მხრიდან წამოვიდა, რომ უფრო მეტად სარგებლობენ Skype-ით, ვიდრე მოკლე ტექსტური შეტყობინებით. მათთვის ვერბალურად წერა გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული და ამიტომ უნდა გკითხოთ ისიც, დამუშავების პროცესი ერთ-ერთი ნაწილია, ხო, თქვენი სამუშაოსი, ანუ ერთი ეს არის შემოსვლა, მე დამუშავება. თვითონ ეს ადამიანები თუ არიან დასაქმებულები, თუ სხვა სპეციალისტები ყავთ, ანუ ყოველთვის ნიშნავდა კონკურსი გამოვაცხადეთ და რა თქმა უნდა, საჭირო იყო რა გვყანა ადამიანები, ვინც ფლობს საინტერესო შესტურიანის ხელოვნებას ამ ეტაპზე, რა
ოპერატორი არის დასაქმებული და გადანაწილებული არიან ცვლაში, მათ გაიარეს შესაბამის ტრეინინგები, ისწავლეს პროგრამაში მუშაობა და ისინი არიან ნამდვილად პროფესიონალები ამ ჟესტების ენის ხელოვნებაში. თუმცა ისინი არ არიან, ხო, კრუდას მენა და არა, ისინი არ არიან. მხოლოდ სპეციალისტები. გასაგებია. უკვე სხვა ზარებიც უნდა მიიღონ ახენა გამომდინარე. ანუ ავტომატურად სხვა ზარებიც უნდა განახორციელონ. რამდენი ადამიანი ყავთ ამ დროისთვის დასაქმებული და აი სამომავლო გეგმებზეც რო გითხოთ, თუ გეგმავთ კიდევ რაიმე საინტერესო სერვისების დამატებას. ჩვენ ესე რომ ვთქვათ, ამ წუთას დასაქმებული იყო სულ 400 ადამიანი არის ჩვენ ცენტრში, რომელიც აერთიანებს თავიდან ბოლომდე ყველა როგორც ადმინისტრაციულ ისე ოპერატიულ ნაწილს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, რა თქმა უნდა, გვაქვს სამომავლო გეგმები. პირველ რიგში ახლა გეგმავთ და უკვე პროცესი არის დაწყებული, რომ შეიქმნას ალტერნატიული ცენტრი, რაც საშუალებას მოგცემს, რომ დაზღვევა იქნება თუნდაც ჩვენი ცენტრის რაიმე შეფერხების შემთხვევაში, მან ალტერნატიულად გააგრძელოს მუშაობა, ანუ ორი ცენტრი ერთობლივად იმუშავებს, უფრო მეტად მოხდება. შეიძლება ვთქვათ, რამე მოხდეს ისეთი, რომ წყობრიდან გამოდის, ან ვერ მიიღოთ შეტყობინება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ტექნიკასთან გვაქვს საქმე და ყოველთვის ხდება რაღაც გარკვეული ხარვეზები, შეიძლება ყოველთვის არსებობდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ის რო დაუშვათ ალტერნატიული ცენტრი გვექნება, აბსოლუტურად ამით დაზღვეული იქნება და პირიქით უფრო მეტიც, მინდა აღვნიშნო, რომ ის ზარების ნაკაც, რასაც ჩვენ ვიღებთ დღის განმავლობაში, ესე რომ 25000 ზარს ვიღებთ ჩვენ, ეხა ჩვენი ცენტრი მთელი საქართველოს მასშტაბით მუშაობ და გვინდა რომ ესეც განიტვირთოს, განტვირთვა მოხდეს ამ მიმართულებით და თუნდაც სერვისების კუთხით გვაქვს ისეთი, ესე რომ ვთქვათ, ეხა გვინდა რომ დავნერგოთ იგივე აპლიკაციის ფორმა 112-ის კუთხით და მეორე ესეთ მიმართულებაზე გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, მუშაობა დაწყებული. რაც შეეხება თვითონ აი წაღან სწორედ ლაპარაკობდით სასტრაფოს კუთხით და რაღაც რო აი მაყურებელს რო განუმარტოთ, რასთან დაკავშირებით საუბრობდით, ჩვენს ეთერში იყო რამდენიმე ზარი, ერთი იყო ახალციხიდან, ერთი იყო საჩხერიდან, თუ სწორად მახსოვს, რეგიონებში სასტრაფოში დასაქმებული ადამიანები წუხდნენ იმის შესახებ, რომ მაშინ როდესაც ადრე რეგიონში რეკავდა ადამიანი, მაგალითად ახალციხეში, ახალციხელი, იმისათვის რომ სასტრაფო ჭირდებოდა, ეხლა მას უწევს 112-ში დარეკვა და ისინი საუბრობდნენ, რომ ამ ცვლილების შემდეგ ერთი რომ დარჩენ ოპერატორები უმუშევრები ადგილზე და მეორე ის, რომ უფრო დიდი დრო ჭირდება სასტრაფოს გამოძახებაზე მისვლისთვის და ისინი ამის არგუმენტად ამბობდნენ იმას, ანუ მიზეზად ამბობდნენ იმას, რომ 112-ის თანამშრომლებმა უფრო ცუდად იციან ადგილობრივი პირობები, იგივე სოფელში როგორ უნდა მივიდნენ და ასე შემდეგ და გარკვეული შეფერხებები ქონდათ. ამასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია საინტერესო იქნება და გარდა ამისა, თუ გაუმჯობეს, ანუ მართლა თუ იყო ეს პრობლემა და თუ მუშაობთ ამას. დიახ, ანუ პირველ რიგში მინდა განმარტო, რომ თვითონ რეგიონალური ცენტრი არსებობს, შეიქმნა ესე რომ ვთქვათ რეგიონალური სასტრაფო სამედიცინო სამსახური, რომელიც აქამდე არ არსებობდა. ეს იყო განაწილებული იყო სხვადასხვა სამონტაჟო თუ სადაზღვევო კომპანიაში იყო, ეს იყო დაყოფილი იყო, ერთიანი მართვის სისტემა არ არსებობდა, აბსოლუტურად არანაირი კონტროლის სისტემა არ არსებობდა და ზუსტად ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით მოხდა ის, რომ შეიქმნა ერთიანი ცენტრი და მე პირველ რიგში მივესალმები, რომ ძალიან კარგი მოხდა, რომ ის ეს უკონტროლო სიტუაცია რაც არსებობდა მანამდე და პასუხისმგებელი პირი არ არსებობდა იმ რეგიონში გადაუდებელ დახმარებაზე ზუსტად სამედიცინო სამსახურზე. ვის უნდა ეგო პასუხი? არავინ არ იცოდა ეს, იმიტომ რომ თითქოს უნდა ეგო სადაზღვევას, მე თვითონ საავადმყოფოს, ეს იყო გაურკვეველი. დღეს უკვე ვიცით კონკრეტულად არსებობს ესე რომ ვთქვათ რეგიონალური სამედიცინო სასტრაფო სამედიცინო სამსახური, სადაც ჩვენთან როდესაც შემოდის ზარები და ვიღებთ ზარებს რეგიონიდანაც, ავტომატურ რეჟიმში მათ უკვე გადავცემთ და ისინი უშუალოდ ახორციელებენ ამ რეგიონალურ მართვას. რაც შეეხება ეხა ის, რომ ადგილზე მათ არ იციან ან რაღაც ესეთი მსგავსი, იმიტომ რომ ეს ის ხალხი არის, რომელიც შეიკრიბა ამ სადაზღვევო კომპანიებიდან თუ სხვადასხვა იმ რეგიონალური რგოლიდან შეიკრიბა ეს ხალხი, თან შეკრიბეს მათ, ვინც იყო ინიციატორი იყო აი ამ საქმის ზუსტად და აი ეს გარკვეული რგოლი არის და თანამშრომლები, რომელმაც მანამდე როგორ ჩაუდარ რეჟიმში მუშაობდნენ ისინი და ახდენდნენ ამ სამედიცინო სასტრაფო სამსახურის მომსახურებას ანალოგიურ რეჟიმში, დღეს იგივე ხდება, უბრალოდ ეს არის დღეს ერთი ცენტრის პრინციპით ხდება, რაც დღეს თბილისში არსებობს ეს ცენტრი, იგივე სამედიცინო სასტრაფო სამედიცინო სამსახური და მათთან შედის ჩვენს მიერ მიწოდებული ინფორმაცია. რაც შეეხება თვითონ 112-ის ზარის მიღებას, მე კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ცენტრის ად იქნება ეს, ამბრულაურში იქნება, თბილისში იქნება თუ ქუთაისში იქნება, მაინც ერთ კონკრეტულ შენობაში უნდა მივიღოთ ზარი, ხო, სადღაც გარკვეულ ცენტრში და ეს ამ შემთხვევაში თბილისი არის და აქ საუბარი გვაქვს უბრალოდ კომუნიკაციასთან და თუ კომუნიკაცია გამართული არის, ჩვენ ნებისმიერ წერტილში შეგვიძლია მივიღოთ ზარი და ზუსტად ამას აკეთებს დღეს 112 ერთიანი კონტროლირებადი სისტემით, რომ მივიღოთ ზარები და შესაბამისი რეაგირება მოვა.
მოხდინოთ და მივაწოდოთ იმ უცხოებს, რომელიც უნდა ჩაერთოს ამ პროცესში უშუალოდ. თქვენ ახსენეთ, რომ 25,000 ადამიანი რეკავს თითქმის ყოველდღურად. ალბათ ხშირად იქნება ცრუ შეტყობინებებით. აი ამ შემთხვევაში როგორ არკვევთ რა არის ცრუ შეტყობინება, რა არის და ადამიანებსაც რომ მოუწოდოთ, რომ არ გამოიყენონ ეს სერვისი არასწორად და აუხსნათ რა შემთხვევაში უნდა დარეკონ 112-ზე. დიახ, მე ამას განმარტავროთ, რომ შეტყობინებს რა თქმა უნდა უღებულობთ და ამ მიმართულებით ჩვენ გადავდგით ნაბიჯები, შევმუშავოთ საკანონმდებლო ცვლილებები, რომ გავამკაცრეთ გარკვეული სანქციები. დაჟდია რა თქმა უნდა, გარკვეული სანქციები შემოვიდნენ, რაც აქამდე არ არსებობდა, იყო არსებობდა, მაგრამ ძალიან მცირედ. ეს არის როგორც ფულადი ჯარიმით, ისე სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ, სანქციები კანონმდებლობით არის ეს უკვე განმარტული, ეს განმარტებული, ამას იურისტები კიდევ უფრო განმარტავენ. რაც შეეხება ба სხვა ასეთ მიმართულებას, რომელიც ჩვენ გვინდა რომ ესე რომ ვთქვათ, ზარები იყოს შემცირებული ამ მიმართულებით, ეს უკვე უფრო PR კამპანიის ნაწილი არის, რასაც სტრატეგია გვაქვს გაკეთებული უკვე PR მიმართულების, რასაც ვამუშავებთ და ეტაპობრივად აი ამ თემებს ნენელა ვახორციელებთ, რომ ეს ზარების ნაკადი ნენელა იქნეს ესე რომ ვთქვათ შემცირებული. და მინდა განმარტო და მოსახლეობას უთხრა, რომ დარეკონ იმ შემთხვევაში, როდესაც მართლაც რეალურად საჭირო არის 112-ზე დარეკვა და როდესაც ძალიან გჭირდებათ მას პატრულის გამოძახება, ან სასტრაფოს გამოძახება, ან იგივე სახანძრო გამოძახება. დღეს ძალიან სამწუხარო ბევრი ისეთი შემთხვევა ხდება, რომ არ არის რეალურად საჭირო სასტრაფოს გამოძახება და აი დაგვიანებები რატომ ხდება, ხო? ჩვენ ამას განმარტავთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის გამოძახებები გვაქვს და უკვე ვერ აუდის ვერც სასტრაფოს სამედიცინო სამსახურის, ესე რომ ვთქვათ, მანქანები აუდის ამის მუშაობას, ვერც ჩვენი ოპერატორები აუდის ამის მუშაობას, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის გამოძახებებია. ამიტომ მოქალაქის თვითონ შეგნებასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ არ დარეკოს ყველა დეტალზე, რომ ელემენტარულად სიცხეზე ან რაღაც 25 წლის ადამიანი რომ რეკავს 38 სიცხეზე, სირცხვილი არის და არ უნდა იქნეს ეს გამოყენებული ამ შემთხვევაში სასწრაფო, იმიტომ რომ ზუსტად უნდა გავიგოთ გადაუდებელი დახმარება, რა არის გადაუდებელი დახმარება და რა არის უბრალოდ უფრო სამედიცინო მომსახურება, ეს უკვე სხვა სფეროს განეკუთვნება. აი სატელეფონო თქვა კონსულტაციაზე ხომ არ გიფიქრეთ, რომ რაღაც გარკვეული ტიპის სატელეფონო კონსულტაცია გაგიწევთ, თუნდაც ამ შემთხვევაში, როდესაც 25 წლის ადამიანს 38 სიცხე აქვს და უბრალოდ არ იცის რა უნდა დაალიოს. გაბატონათია. ეს სატელეფონო კონსულტაცია, ალბათ, რომ გადაამისამართოთ ადამიანს უბრალოდ. ხო, მე გეტყვით, რომ აი ძალიან რთული არის სატელეფონო კომუნიკაციის ან კონსულტაციის დანერგვა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს შეიძლება ამ გარკვეული შეთხოვნები გამოიწვიოს და 112-ის მხრიდან ეს უფრო ნაკლებად, უფრო ალბათ სასტრაფო სამსახურიდან ჯანდაცვიდან შეიძლება მოხდეს ამის დანერგვა, ამაზე არის გარკვეული საუბარიც, მაგრამ ჯერჯერობით ისეთი არაფერი რომ ამ კონკრეტულად, თუმცა ეს ძალიან გასააზრებელი არის და შემდეგარი დასანერგი, იმიტომ რომ ეს მარტივი არ არის ტელეფონით კონსულტაციის გაცემა სამედიცინო კუთხით თუნდაც. სამედიცინო პატარა პრობლემა შეიძლება აღმოჩნდეს, სანამ თქვა სასტრაფო ბრიგადა მივა, უკვე გაიზარდოს და დიდი. ანუ სატელეფონო კონსულტაციაზე საუბარი თქვა რაც იყო, ეს უფრო მეტად სანამ სასტრაფო მივა ადგილზე მანამდე რომ გასცენ ეს კონსულტაცია პირველადი დახმარება, თქვა რაც შეიძლება რომ ბრიგადის მისვლამდე აღმოჩნდეს, ეს უფრო მნიშვნელოვანია, რომ შესაძლებელია აგვიანდება ბრიგადა, შეიძლება ძიმე შედეგები დადგეს. ყველა ასეთ შემთხვევაში რომ მაგალითად ჩვენ ხო ვიყავით რუმინეთში და იქ იყო პრეზენტაცია წარმოდგენილი, დაჯილდოების ცერემონიალი გამართა, რომელიც ყოველწლიურად იმართება და გამართა დისპეჩერმა, რომელმაც ამ პირველადი კონსულტაციით გადაარჩინა, ან მამას ბავშვი ყავდა ძალიან ცუდად კომაში, გონება დაკარგული და დისპეჩერმა ასე სატელეფონის მეშვეობით ხელოვნური სუნთქვა ჩაადარებინა მამას ბავშვს, რომელიც გადაარჩა. იგივე ბავშვების შემთხვევაში რუკრუპი არის ხოლმე ის, როდესაც თუ აგვიანდება სასტრაფოს მნიშვნელობა, რომ პრეპარატი სტრაფად გაუკეთეს. სტრაფი რეაგირება ბრიგადის, თუნდაც 10 წუთში, 5 წუთში მივიდა ეს 5 წუთით რომ რაღაცას ნიშნავს. მაყურებელს უკაც რაღაც მაყურებელს აქვს კითხვა, 112 სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება თუ არა, ამაზეც რო გასცეთ პასუხი. დიახ, სახელმწიფო ბიუჯეტიდან არ ფინანსდება, ჩვენ არსებობს გარკვეული ტარიფი, რასაც მოქალაქეები ხდიან კომუნიკაციის ცდომისთვის და აი ამ შემოსულობით არსებობს 112. რაც შეეხება აი კიდე სასტრაფო თემას მე დაუბრუნე და განმარტო რომ აი 112 დღეს სასტრაფო გახდა მოსიარულე სავანტყოფო, რაც არ არის წორი და აი ეს გვინდა რომ ზუსტად აი მოქალაქეების კუთხით იყოს შეზღუდა, თუ მას აწუხებს რაღაც ესეთი ან რაღაც ვირუსული მდგომარეობა, უნდა მიმართოს ავანტყოფოს ან პირველად ჯანდაცვის ესე რომ ვთქვა დაწესებულებებს და არა სასტრაფოს, იმიტომ რომ თუნდაც ევროპის ქვეყნებში სასტრაფო არის მხოლოდ მკაცრად გაწერილი, ანუ გადაუდებელ შემთხვევებში და იქ ძალიან სამოქალაქო თვითშენება არსებობს, რომ რაზე უნდა დარეკონ და რაზე არ უნდა დარეკონ 112 თვითონ ამ სამედიცინო სამსახურის გამოძახების მიმართულებით და ამიტომ კიდევ ერთხელ თხოვნა გვაქვს
მოსახლეობისთვის, რომ მაქსიმალურად კარგად იქნეს გააზრებული, რა შემთხვევაში უნდა დაირეკოს სასტორმეძე, რომ შემდეგ, აი მართლაც რეალურად სასტრაფო, როდესაც მიდის იმ არაგადაუდებელ შემთხვევაზე, იმ მომენტში შეიძლება რეკავდეს ვიღაც, ვისაც მართლაც რეალურად ჭირდება სასტრაფო სამზე დახმარება და ამიტომ ის დაკავებულია და ვეღარ მიდის. ამიტომ ჩვენ ერთმანეთს ხელი უნდა შევუწყოთ და რაღაცნაირად ერთმანეთს დავეხმაროთ, ხო, ეს არის კამპანია მართლაც დაგეხმარება და იმისთვის. არამისნობრივ ზარებზე რომ საუბრობდით, ჩვენ ჩავატარეთ ფართომასშტაბიანი კვლევა, ახლა უკვე სამოქმედო გეგმა არის, შედეგი იყო ძალიან საინტერესო და გაწერილი არის სამოქმედო გეგმა, უკვე ჩვენ ვიცით კონკრეტულ ჯგუფებზე რა ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ რეგიონების მიხედვით და ასევე ასაკობრივი სხვარის მიხედვით. და SMS და ვიდეო ზარის პროექტის ფარგლებში ძალიან აქტიური საკომუნიკაციო კამპანია გვქონდა, ვინაიდან მნიშვნელოვანი იყო რომ თითოეულ ასეთ პირამდე მიგვეტანა ხმა, ვინაიდან არ არსებობდა ბაზა, ჯანდაცვის სამინისტროში არსებობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ბაზა, თუმცა იქ არ არის დიფერენცირება უშუალოდ ყურდეს მინდაქვეითებული პირების. ნუ ყურთა კავშირის მონაცემებით დაახლოებით 2000 ასეთი ადამიანი, ამიტომ ძალიან რთული იყო და ამიტომ საინფორმაციო კამპანიას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ დაუბეჭდეთ საინფორმაციო ბროშურები როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ, რუსულ, სომხურ, აზერბაიჯანულ ენებზე. ასევე გადავიღეთ ვიდეო რგოლი, რომელიც გადის ცენტრალური ტელევიზიის რამდენიმე არხში, არხზე და მალე რეგიონალურ არხზე გავავალთ და ნუ ვირუსული ვიდეოებით, რომლებშიც მონაწილეობა უშუალოდ შვედეთის და გაეროს ელჩმა მიიღო და ასევე ცნობადმა სახეებმა და 112-ის თანამშრომლებმა. ჩვენ წარმატება გვაქვს კიდევ ერთი რო წელს ძალიან მოკლე თუ არ ვიტყვით მოამბე გაგვწერის და შუა გზაში გაგვიწყდება საუბარი. ჰქონდა წელს თეა უფრო განმარტავს ამას. 112 არის საწუხაროდ მოამბე გაგვწერის, შეგვიძლია სხვა დროს დაგეთმოთ ეთერი. გიორგი ბიჭაშვილი და თეა გზირიშვილი იყვნენ ჩვენთან სტუმრად. ჩვენს ეთერს გააგრძელებს მოამბე და ჩვენ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.